თავის თავად დროს ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ შეიძლება კანდიდატის სტატუსის მინიჭება ძალიან სწრაფად მოხდა ამ ორი ქვეყნის და ჩვენთვისაც ევროპული პერსპექტივის მოცემა, მაგრამ იმის ილუზია არ უნდა გქონდეს, რომ შემდეგი ნაბიჯიც ესე სწრაფად განხორციელდება, იმიტომ რომ შემდეგი ნაბიჯისთვის, ანუ იმისთვის, რომ დაიწყოს მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე, მნიშვნელოვანი რეფორმების კვლავ გატარება იქნება საჭირო. და ევროკომისიამ უნდა შეისწავლოს მთლიანად განსხვავება ჩვენს საკანონმდებლო გარემოსა და ევროკავშირის საკანონმდებლო გარემოს შორის და შემდეგ შეიმუშაოს მანდატი მოლაპარაკებების, რაც იკავებს დროს, როგორც მინიმუმ წელიწად-ნახევარს, ორ წელიწადს, მაინც ეს საუკეთესო შემთხვევაში. ამიტომ, რა თქმა უნდა, თუ 6 თვეში ჩვენ შევასრულებთ ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც წაგვიყენეს ევროკომისიამ და შემდეგ დაამტკიცა ევროპულმა საბჭომ, ჩვენ დავეწევით, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრით მოლდოვას და უკრაინას და სრულიად შესაძლებელია, რომ მაშინ ერთად, ან შეიძლება ცალ-ცალკეც ისევ გააჩნია ვის უფრო სწრაფი პროგრესი იქნება. შეიძლება დავიწყოთ მოლაპარაკებები ევროკავშირთან. რაც შეეხება დანაკარგს, თუ ჩვენ ახლა ეს კანდიდატის სტატუსისკენ მიმავალ გზას ძალიან დიდ დროს არ დაუთმობთ და წლობით არ მოახმა, ასე ვთქვათ, მოგვინდება იმ ვალდებულებების შესრულება, რომელსაც გთხოვს ევროკავშირი, მაშინ შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად არაფერი გვაქვს დაკარგული. ეს ყველა თვალსაზრისით, იმიტომ რომ როდესაც პოტენციური კანდიდატი ხდები, პოტენციურ კანდიდატსა და კანდიდატს შორის დაფინანსების კონტექსშიც და ვთქვათ, პოლიტიკური დიალოგის თვალსაზრისით ან ნებისმიერი თანამშრომლობის რაღაც ფორმების თვალსაზრისით დიდი განსხვავება არ არის. მთავარი განსხვავება მერე ჩნდება, როდესაც უკვე გაწევრიანების პროცესში ხარ და იქ უკვე უფრო ბევრად უფრო დიდი დახმარების პაკეტები მოდის იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც უახლოვდებიან გაწევრიანებას. მაგრამ ამ ეტაპზე, აი კანდიდატის ეტაპზე, კანდიდატსა და პოტენციურ კანდიდატს შორის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება არ არის ნამდვილად დახმარების კონტექსტში. კანდიდატის სტატუსის მიღების შემთხვევაში რა ვთქვათ, ფინანსური სარგებელი აქვს ქვეყანას ევროკავშირისგან ან რა ეკონომიკურ სარგებელს იღებს ქვეყანა? დიახ. Ну, შეიძლება ითქვას, რომ დღესდღეობით იმ სარგებელს, რომელსაც ჩვენ ვიღებთ უკვე ევროკავშირისგან, აი ამ ეგრეთ წოდებული სამეზობლო ინსტრუმენტის გამოყენებით, სამეზობლო ფინანსური ინსტრუმენტი სპეციალურად სამეზობლო პოლიტიკისთვის, რო დავითვალოთ, თქვათ, დახმარება, ну, რა თქმა უნდა, კანდიდატ ქვეყნებს უფრო დიდი აქვს, მეტი აქვს დახმარება, დახმარების პაკეტები, მაგრამ არ არის ეს რაღაც ისეთი დიდი განსხვავება. მით უმეტეს, რომ გარდა ამ კონკრეტული პაკეტისა, რომელსაც ითვალისწინებთ, თქვათ, კანდიდატი ქვეყნების შემთხვევაში, ეს არის ეგრეთ წოდებული IPA, გაწევრიანების წინა ინსტრუმენტი, და ჩვენ შემთხვევაში ეს არის INI ეგრეთ წოდებული, ანუ უпростоრად ახლა უკვე სხვა სახელი აქვს, ცოტა გადარქმეული იქ გლობალური გაერთიანდა მთელი მესამე სამყარო და სამეზობლო პოლიტიკა ერთ დიდ ინსტრუმენტში, მაგრამ მაინც აი იქიდან თქვა დაფინანსება აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების არის დაახლოებით თანაფარდი, შეიძლება დაახლოებით 20%-ით ნაკლები, ვიდრე ეს აქვს კანდიდატ და პოტენციურ კანდიდატ სახელმწიფოებს. ამიტომ ჩვენ ნუ მოველით რაღაც ძალიან დიდ განსხვავებას ამ დაფინანსებაში. მე ამაზე არ გავაკეთებდი აქცენტს. აქ არის მთავარი მომენტი ის, რომ როდესაც შენ კანდიდატი ხდები, შენ უკვე დგახარ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და გაწევრიანებისკენ მიდიხარ და ეს არის ყველაზე მთავარი. მაგრამ აქ არის ასევე პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს ამას, ანუ შენი ქოლგა აი უსაფრთხოების თვალსაზრისითაც კი, იმიტომ რომ ჩვენ გავიგეთ სხვადასხვა მაღალი რანგის ევროპული ჩინოვნიკების, ევროპული სახელმწიფო მოხელეების ხრიდან განცხადებები, რომ საქართველო უკვე არის გახდა ევროპული ოჯახის წევრიო, საქართველო ისევე როგორც მოლდოვა და უკრაინაო. ეს უბრალოდ სიტყვები არ არის, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი მაგალითად ჩვენ უსაფრთხოებას, ჩვენ ეკონომიკურ არასტაბილურობას,
ნებისმიერ ჩვენ საფრთხეს, რომელიც მოელის საქართველოს, განიხილავენ როგორც საკუთარი ზრუნვის საგანს. ბატონო კახა, უსაფრთხოების ქოლგასთან დაკავშირებით, აი რას გულისხმობთ, ბევრი თქვენი კოლეგა საუბრობს ამაზე ჩვენს ეთერში და ყოველ სხვადასხვა მოსაზრება აქვს. თქვენ რას გულისხმობთ უსაფრთხოების ქოლგაში? როგორც ვიცით, ევროკავშირის ერთ-ერთი მუხლი ძალიან გავს ნატოს მეხუთე მუხლს, თუმცა თუ ქვეყანა ევროკავშირის წევრი არ არის, ეს მუხლი არ ვრცელდება. მაშინ რა იგულისხმება ამ უსაფრთხოების ქოლგაში, რომელშიც ექცევა კანდიდატი ქვეყანა? კი. ну ორი მუხლი არის, ერთი არის ერთიანი თავდაცვის მუხლი და მეორე არის солиდარობის მუხლი. ეს ორი მუხლი, რა თქმა უნდა, წევრ ქვეყანას გარკვეულწილად იცავს, თუმცა ეს არ არის ეკვივალენტური ნატოს მეხუთე მუხლისა, რომელიც გულისხმობს აგრესიის შემთხვევაში ყველა წევრი სახელმწიფოს ჩართვას ომში და პირდაპირ, ესე ვთქვათ, ომის გამოცხადებას აგრესორისთვის. ამ შემთხვევაში საუბარია შესაძლებელ დახმარებაზე. შეიძლება ვთქვათ, რომ პრაქტიკულად ეს ისეთივე ტიპის დახმარება, რომელსაც ეხლა ყოველგვარი შეთანხმების გარეშე ევროკავშირი უკვე უწევს, მაგალითად, უკრაინას. უკრაინა, რომელიც არ არის ევროკავშირის წევრი, ჯერ არც იყო კანდიდატი სახელმწიფო, როდესაც მას დაესხა თავს რუსეთი, მიუხედავად ამისა, ევროკავშირმა უკრაინა განიხილა როგორც მისთვის ახლობელი სახელმწიფო, იმიტომ რომ ეს იყო ევროპული ასპირაციების და ასოცირებული სახელმწიფო და გამოიყენა სანქციები, მაგალითად, ეს უსაფრთხოების ქოლგის ელემენტებია, მაგალითად, ძლიერი სანქციები, რომელსაც იყენებს აგრესორის მიმართ, თუ მის პარტნიორს თავს დაესხნენ. ეს მოხდა უკრაინის შემთხვევაში, რომელსაც კანდიდატის სტატუსი არც ჰქონდა, მაგრამ ეხლა, როდესაც კანდიდატის სტატუსი აქვს უკრაინას და მოლდოვას და ექნება საქართველოს, კიდევ უფრო გაიზრდება აი ეს რაღაც მორალური ვალდებულება, თუმცა ინსტიტუციური ვალდებულება აქ არ არის, მაგრამ მორალური ვალდებულება, რომ დაიცვან ეს ქვეყნები, მათ შორის სანქციებით, მათ შორის დახმარების პაკეტებით, დაფინანსებით, იარაღითაც თუ გნებავთ, იმიტომ რომ აქამდე ეს უპრეცედენტო შემთხვევა იყო და უკრაინის შემთხვევაში უკვე ევროკავშირმა დაიწყო პირდაპირ იარაღის ყიდვა და იარაღით პრაქტიკულად, ან უბრალოდ სამხედრო დახმარების გაწევა უკრაინისთვის. აი ამ სამხედრო, ესეთ სამხედრო დახმარებასაც გულისხმობს უკვე კანდიდატის სახელმწიფოს მიმართ დამოკიდებულება. ანუ აქ არ არის რაღაც ინსტიტუციურ ვალდებულებებზე ისე საუბრობი ამაზე, მაგრამ რადგან შენ ხარ ქვეყანა, რომელიც მოიაზრები ევროკავშირის მომავალ წევრად, მაშინ არა მარტო ნებისმიერ სამხედრო საფრთხეს, ვთქვათ, ევროკავშირი ცდილობს, რომ აგარიდოს ან დაგეხმაროს ესეთ შემთხვევაში, არამედ ნებისმიერი სხვა საფრთხის შემთხვევაში, იქნება ეს ეკონომიკური, ვთქვათ, გამოწვევები, თუ იქნება ეს რაღაც ბუნებრივი კატასტროფები ან სხვა, ნებისმიერ შემთხვევაში ის მოიქცევა შენს მიმართ солиდარობით. და აი ეს არის რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. და რაც უკვე პრაქტიკულად ჩაირთვება იმ მომენტიდან, როდესაც ჩვენ გავხდებით კანდიდატი სახელმწიფო. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ როდესაც ევროპული პერსპექტივა გაქვს, ანუ პოტენციური კანდიდატი ხარ, აქაც ძალიან დიდია ევროკავშირის მხრიდან солиდარობა და ესეთი სახის დახმარების გაწევა. ის უკვე შენ გიყურებს, როგორც შენ მომავალ ოჯახის წევრს. ამიტომ უკვე აქედან, ამ მომენტიდან იწყებს შენს დახმარებას. რამდენიმე წუთის წინ სულ გეთერში ყავდა სტუმრად ბატონ ივანო ჩხიკვაძე და მასთან ერთადაც გავიხსენეთ ეს ევრომაიდნის მოვლენები. რომ გავიხსენოთ ევრომაიდნის მოვლენები და იანუკოვიჩის ამბავი. ამ ფონზე რამდენად გულწრფელად შეიძლება ჩაითვალოს და რამდენად შეიძლება მოსკოვის პოლიტიკას გამოხატავდეს ლავროვის დღევანდელი განცხადება, სადაც მან თქვა, რომ რუსეთს არ აქვს პრეტენზია უკრაინის ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით და მას პრეტენზია აქვს იმ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უკრაინა ნატოში გაწევრიანდება. Ну, ეხლა უკვე, რა თქმა უნდა, რუსეთის რიტორიკა შეცვლილია. Ну, ოფიციალურად ის ყოველთვის აცხადებდა, რომ თითქოს ევროპული ინტეგრაციის წინამდეგი არისო, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ იანუკოვიჩს დაუგრძალა მოსკოვმა ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერა და სულ უფრო და უფრო ნერვიულობდა ევროპული ინტეგრაციის, ესე ვთქვათ, პროცესის გაღრმავებაზეც. ეს უდა მის სამეზობლოში ან იმ რეგიონში, რომელსაც ის თვლიდა თავისი ეგრეთ წოდებული ლეგიტიმური ინტერესების სფეროთ. თუმცა ეხლა მოსკოვის რიტორიკა არის ცოტა შერბილებული ყველა მიმართულებით და
მათ შორის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აი ამასთან დაკავშირებით რაც შეეხება, თუ გახსოვთ ამას წინათ იგივე ლავრომა განაცხადა, რომ პრობლემა არა აქვთ მათ ფინეთის და შვედეთის ნატოში შესვლასთან მიმართებაში. აი პრობლემა გაჩნდებაო თუ მაშინ თუ ისინი განათავსებენ რაიმე სახის სტრატეგიულ იარაღს, ვთქვათ, ნატოს ან შეერთებული შტატების იარაღს თავის ტერიტორიაზე. ესეთ თუმცა იქვე დიმიტრი მედვედევმა გადაცხადა, რომ შესაბამისი პასუხი ექნება რუსეთს ფინეთსა და შვედეთის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. Ну, კი, არის განსხვავებები რაღაც მათ რიტორიკას შორის, მაგრამ მას არ დაუკონკრეტებია რა შესაბამის პასუხზეა საუბარი, მაგრამ ფაქტია, რომ ოფიციალური განცხადება, რომელიც მოდის საგარეო საქმეთა მინისტრისგან, იყო ესეთი. დიმიტრი მედვედევი მაინც კი არის ოფიციალური პირი, მაგრამ მისი განცხადებები შეიძლება არ განვიხილოთ როგორც ქვეყნის ოფიციალურ განცხადებას. და უფრო შეიძლება ვენდოთ ლავროვის განცხადებას ამ კონტექსტში, ანუ როგორც ოფიციალური განცხადება. მაგრამ მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ ის რომ ახლა მოსკოვი აცხადებს, რომ პრობლემა არ არისო უკრაინის, ეს უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ მას არანაირი ბერკეტი აღარ დარჩა იმისთვის, რომ რაღაც ზემოქმედება გააკეთოს ამ პროცესზე და შიდა მოხარებისთვის ჭირდება იმის ჩვენება, რომ თითქოს მის დაუკითხავად კი არ ხდება ევროკავშირის გაფართოება, არამედ მისი თანხმობით და ის რომ მას არ აქვს პრობლემა და ვერ ხედავს საფრთხეს ამაში.